Dabei Karagalshi ახალი სამედიცინო კლინიკა გაიხსნა ცენტრი სტაციონარული განყოფილება 14 საწოლზეა გათვლილი მათ შორის 3 სარეანიმაციოა უტრა თანამედროვე ტექნიკით აღჭურვილი კლინიკაში გეგმიური და გადაუდებელი დახმარების მიღებაა შესაძლებელი საჭიროების შემთხვევაში პაციენტებს უტრა ბგერითი რენტგენოლოგიური და ლაბორატორიული გამოკვლევები ადგილზე ჩაუტარდება სამედიცინო ცენტრში 70-მდე თანამშრომელი დასახლდება ასეთ კლინიკას 15 საწოლზე, რომელიც აღჭურვილი არის ძალიან კარგად და ხარაგაულის მოსახლეობას ექნება საშუალება ყველა სერვისი დამოკიდებული მათ ჯანმრთელობასთან.